რა შეიძლება იყოს ურწმუნოების მიზეზი და რა შეიძლება მოიტანოს ადამიანში წმენა. ნახეთ მეგობრებო რა მინდა გითხრათ. წმენა რა, წმენა ეს არის დაჯერება უხილავის. წმენა არის რაღაც ისეთი, რომლის მიღებასაც მოელოდების სამომავლო. ახლა არა. ანუ არის რაღაც, რომელსაც არ ეხება. მაგრამ წმინდა წერილის ეს მითითება, პავლე მოციქულის ეს განმარტება, ქრისტიანობაში ძალიან საინტერესო ილექება, როდესაც ქრისტიანობა გვეუბნება ყველა რელიგიისგან განსხვავებით, დაუკვირდით ამას. ყველა რელიგია ადამიანს ეპატიჟება სამოთხეში. ქრისტიანობა არის ერთადერთი რელიგია, რომელიც სამოთხეს ეპატიჟება ადამიანში. ქრისტიანობას ადამიანი არ შეყავს სამოთხეში, ქრისტიანობას სამოთხე შემოყავს ადამიანში. გახსოვთ რას ამბობს მაცხოვარი? Nu e zeb sasupeul sa tata sa zbnit, a care si care sa dat sasupeul. Tu conști. Tu conști. Amitom, cristianii sasupeul se heba ara moma valși. Are met e heba ak, am tam se heba. Te și sa bami sa da am tam sa cro e heba. Masu, ia cu schmela ze practicul religiului, ca mă sunt leba imisa, la șei zleba, i-o să metan urtie toba. Dar la șei zleba, i-o să metan urtie toba. Isus zalia nahmos ca să-ți mena, tu ki is რაღაცა გზაზე წავა, ეს გზა მინდა ახლა სწორედ ვახსოვ და ურწმუნოება საიდან შეიძლება შემოვიდეს, ამით მინდა აღვსასწორებ. ამ გზაზე თუ წავა, ძალიან ხელშესახებია ქრისტიანული წმენა. ძალიან ისეთია, რა ქვია, ცოტა უხერხული ტერმინია წმენაზე, რომ საუბრობ ეს ტერმინი არ უნდა აღვსოვ, მაგრამ ძალიან პრაგმატულია ქრისტიანულად წამდეს, ვინაიდან აქვე ამ ცხოვრებაში ეხები ამ ყველაფერს. შესაბამისად, აი, როდესაც საუბრობთ ქრისტიანობაზე, ქრისტიანულში წმენა სწორედ გახლავთ ისეთი რაღაცა, რაც ნაყოფის მომცემელი არა ხვალდაზე განმე დღეს რა გააკეთეთ. აქვე ამ ქვეყანას. შესაბამისად, ნახეთ ურწმუნოებასთან დაკავშირებით, როცა საუბრობთ, რა არის ეს ურწმუნოება, რომელიც ადამიანს რაღაცა შორებელი შესახებ წმენას გაუქროს, იმიტომ რომ ამ ქვეყნაზე ამ წუთებშიც არ აქვს მასთან შეხება. აი მე ხშირად მომავყავს ეს მაგალითი და აქაც მოვიყვან ანტონი სუროჟელს მოყავს თავის ერთ-ერთ ქადაგებაში ეს მაგალითი და ძალიან მომწონს ეს და ამას გავიმეორებ. ოქროპირი ამბობს თავის ზოზე რომ ურწმუნოება ეს არის ნებისჯი უტობის აქტი. ეს არ არის რაციონალური, ეს არ არის გონებრივი აქტი, არ მწამს. ეს არ არის გონებისჯი უტობა. წმენა არის გულის აქტი, გულის გაფუჭების, გულის გაუწმინდურების, სხვაგვარად რო ვთქვათ, გაუწმინდურებული გული ცდილობს გაამართლოს თავისი, ასე იგი, ვნებებში ცხოვრება და ამისათვის ჭირდება ურწმუნოება. მართლა კი ვერ ამტკიცებს, რომ ღმერთი არ არსებობს. მართლა კი ვერ ამტკიცებს, რომ ის ურწმუნო არა, ჭირდება რომ იყოს ურწმუნო. მის იმასაკია. მის მდგომარეობას ამართლებს ეს ურწმუნოება და ამისათვის გადადის ის ურწმუნოებაზე. აი ანტონი სუროჟელის მაგალითი ძალიან სპეციფიკური ამასთან დაკავშირებით და მე ის მინდა მოვიყვანო ხშირად მომყავს ხოლმე. ერთ-ერთი რუსეთის ერთ-ერთი ის არის, ესე იგი სამრევლოა, სადაც მშობლები მიდიან იმაზე, რა ქვია, წირვაზე და მიყავთ შვილი. და აქ თვითონ ამ კაცის მოგონებებში წერია და ეს კაცი მივა ღვთელთან და ეუბნება, მოკლედ რომ მამო, მე ღმერთს არ ამწავს. ეს ღვთელი ეუბნება. მე შეიძლება ესეთიცო, ღმერთს არ აინტერესებს, შენ წავსო არა მისი, მას წამ შენ. და მე მეორე, მე ვიჩეში რა ოჯახიდანაც. და გაიხსენეო, საიდან დაიწყო შენი ათეიზმი, შენი უწმინდობა, აი საიდან დაიწყო ის მომენტი, გაიხსენეო. ვიციო შენ რომ ძალიან ერუდირებული ადამიანი ხარო და დაიწყეო ამაზე ფიქრიო. და ეს დაუჯერებს მართლა და იმ საღამოს დაიწყებს ფიქს, საიდან დაიწყო მისი ათეიზმი. და გაიხსენებს ასეთ რაღაცას, რომ მშობლებს ის დაკავდათ ტაძარში წირვაზე, ყოველკვირას. და როგორც ეს რუსულ მოწესრიგებულობა მიცის, ყველა თავისი ადგილი აქვს მიჩენილი და ამ ბავშვს თავისი ადგილი ჰქონდა მიჩენილი ხატის გვერდით, ცენტრალური ხატის, ანუ ანალოგიის გვერდით. და წესი ჰქონდათ მის მშობლებს ასეთ, რომ გამოდიოდნენ ყოველკვირას ლიტურგიის შემდგომ, შვილს აძლევდნენ ერთ კაპიტელს. და ამას ესეთ კაპიკერი უნდა წმისულიყო და ჩაეოდო ბრმა მათხოვრისათვის, რომელიც იჯდა ტაძართან. იჯდა ტაძართან. და ეს ხო წეს. და ერთხელ ამ ბავშვმა ნახა მაღაზიაში ხის ცხენი. და თხოვნა მშობლებს ეყიდათ. ეს ხის ცხენი ღირდა 10 კაპიკი. და მშობლებმა უარი უთხეს. და ეს კაცი იხსენებს, მე ეს ბერად შედგა ეს კაცი და აღეკოცა ბერად და დიდი მოღვაწეც გახდა. და ეს ბერი იხსენებს, რომ მე რო როდესაც დავიწყევ ანალიზო, რამ გამხადა უწმუნო, აი გავიხსენეო მშობლების უარი. გავიხსენე მშობლების უარი და გავიხსენე უცებ წილვაზე როგორ მომადგა აზრი, რომ ახლა კაპიკიანს რომ მომცემენ ჩემი მშობლები, კი არ ჩავალ და კი არ ჩავაგდები იმას მათხოვარს, ასვიზავ,
წავალთა ამეთ კაპიკიან შავიდებ ჯიბეში და 10 კვირის მერე 10 წელვის მერე მე მეკრება 10 კაპიკი რომელთაც ვიყედი ანუ ის ხელს მაგრამ უკვე მეოთხე წირვაზე მესამე თუ მეოთხე სამოს არ მახსოვს მომივიდა ახალი ასლი არ არის საჭირო კიდე კვირების და არამატო არ ჩაუგდებ არამედ რაც აქვს იმასაც ამოვიღებ და ესეც გავაკეთებ. აი ესე დაიწყო ამ კაცმა ფიქრი და დაიწყო ანალიზა და მიხვდა რომ ღმერთისაგან დაშორება დაიწყო მე პირველი ერთ კაპიკიანით. როდესაც მან გადაწყვიტა გაემართლებინა კაპიკიანის დამალვა, მე დაემართლებინა ორი კაპიკის დამალვა, მე გაემართლებინა რაღაცი ფულის ამოღება მათხოვ ბრომათხოვლისაგან. ანუ სხვაგვარად ვთქვა მისი ათეიზმი იყო არა მისი ლოგიკური მსჯელობის შედეგი, არამედ მისი გაფუჭებული გულიდან წამოსული აზრი. Mas chirdebo da atsqobda ro utsno qopiliqo mis xovrebas akhasiatebda sato amobes sato amobas imito amobob rodesats adam rodesats sazogadoeba utsmonoa is qelaferzia tsavsvle qelanaer sibinzureze qelanaer imas sisatsaglezia tsavsvle imito ro misis utsmnoeba aris im gapuchebuli gulis im dargouli mentalobis gamomkhatveli romlis shedegadats misi nebismieri sotsialuri aktivoba ikneba damqopelda ikneba mis egoistrus survilebze gadagebuli ar ikneba aravitar shetkhovashi sazogadobis interesebis gamatualesebeli amis satsinaavde goamortsmne mortsmne arsar mokmedebs egoisturi printsipebit mortsmne sazogadoebisatvis sasheshi arare pirikit mortsmne sazogadoebisatvis autsilebelia es is barilia ritas marindeba sarakoya kveqana khtsileba rom khtsilebashits is aris ar gavtsildes es khtsileba ipo shekavebuli ragats amdakvari ramexteba yosepsanats yosepsa sams gmertia masta didari masta romeli gmertia masta ik rakve jurghmushi ro chaagdebina 29-ად რო გააყიდინა, აქ რომ უნდა ჩამოაყვანინა და კიდევ ეს მთელი ამბები, კი ეს ღმერთია. ამ ღმერთს აქვს არა ის დანიშნულება, ახლა ჯურღმულშია იოსები თუ მონადარის პოტიფარის სახლში, არა, ეს ის ღმერთია, რომელმაც სიზმრები მისცა. ეს ის ღმერთია, აბრაამის ღმერთი როა, ისააკის და იაკობის ღმერთია და ახლა იოსები აბრაამის, ისააკის და იაკობის გაგზელების გაგზელებას ამ სიზმრების რეალიზებაში ხედავს სწორედ. ამიტომაც მისთვის სახურება პოტიფარის სახლში კი არ აღესრულება, მისთვის სახურება ღვთის წინაშე აღესრულება და ღვთის წინაშე იოსები მსახურობს ჯურღმულშიც, ძმების შემოხელთანის ამოშიც, პოტიფარის სახლშიც და აი ამ ქალთანაც, რომელიც ეხოცება დაწაკიჭებდა. იოსები იმიტომ კი არ წვება ამ ქალთან რომ ძლიერი, არა, იოსები არ წვება ამ ქალთან იმიტომ რომ მაში ღმერთი წმენას აძლევს, ღმერთი ძალებს აძლევს, თორე ღმერთმა ძალა რო არმისებს ის დამოკიდებულობის გამო, იმ სუფთა გულის გამო, რაც იოსებს აქვს, იოსები ვერანაირად ვერ გაძლევს ამ სტუნებას გაუძღოს.